تاني الأول ساتر ممزيانة تياسبيند المونيسبالدة ستوبل جوبارتشي وريتا تاتي تلدان فونكسيوني ربس ميوز غابولي أول ساخد جنيس تديا جوبارتشي سبقيد ربس واسيل إنا سارزيس دا إمزر جواريزيس كاوش داد ماتي دايز كان خورت سلبيس ميزني تسوبلشي تاني الأول ستودنس مدبنا دايز غس ميوز غابولي إقو إسا أي مسخلي وباشي تينا تاكي تبدنين عام قولسا درس استاول بزي إقو عودغومي بي إقو أخالي تلبي قايستو ماري رومو ويدوتات წინანდელი ხალხი ჰქონდათ იმდენი ძრო ხარო აი დღესასწაულებზე გაეკეთებინა და გაეტანათ და ახლა ეს რო საწარმო რო ამ ბიჭემა ჩვენმა ბატონ ემზარიმ და ბატონ ვასომ ჩაიფიქრეს ეს ისა რო გაეკეთებინა და საწარმო მომაკითხეს მე ჭამეს ჩემთან ყველი მოეწონათ და თუ შეძლებ შენ ამ ყველის გაკეთებასო და ეს მე ყველი ჩემი ბავშვებიდან მახსოვს დედაჩემი რო აკეთებდა იქიდან მქონდა ჩარჩენილი ეს ყველის გამზადება მე ვთხარი რა ვიცი მეგონა რომ აი ესე ვაჩვენებდი ყველსა როგორც დღეს თქვენ გაჩვენეთ და დამთავრდებოდა მაგრამ ამათმა რო საწარმო გაზარდეს და გააკეთეს თხოვეს რომ თუ დაიწყებ მუშაობასო და კი მეთქვი თამარ მაღრაძისგან თანხმობის მიღების შემდეგ საწარმო გაიხსნა და მას შემდეგ ფუნქციონირებს 12 მუშახელი ყოველ დღე დილის 9 საათიდან ზაფივის წვრილი ყველის კეთებას იწყებს 9 საათიდან მოვდივართ ვატარებთ რძეს მოსახლეობიდან შემოდის რძე ვატარებთ აგესეპირატორებზე შეზვავების იმას ვაკეთებთ გავთ ფაბებით ვახურა თავებს დრო როცა მოდის იწყებს შუადღის მერე ყველის დამზადებას. ყველის მთავარი ტექნოლოგია რძის მზაობას გემოს გასინჯვით იგებს მზარძეს ცეცხლად გამენ და შეცხელების შემდეგ ეგროთ წოდებულ ყველის დედას უკეთებენ. რამდენიმე წუთში ყველის ამოყვანის პროცესიც იწყება. თავდაპირველად ყველი შრად შეიზილება, შემდეგ კი ხელები სწრაფი მოძრაობით გრძელდება და იწეწება. ამის შემდეგ ის დროებით მარილ წყალში ჩერდება. მარილ წყალში ჩერდება 10-15 წუთი. 15 წუთი მერე გადავკეთავ. კიდევ ასე. ეს არის დაკიდული, უკვე დაიწურა ესა. ჩამოიწურა, შემდეგ ვაშროთ. ყველი გასაშობად მაგიდებზე იყრება, გაშრობის შემდეგ კი იჭრება. დაჭერ ყველს ნაღებს შავლებენ და ქოთნებში მაგრად ტენიან. სწორედ ამის გამო ეწოდება მას ტენილი ყველი. არის ყრივად გატენილი და იმიტომ ხელით ასე ტენავთ ქოთანში, რომ ტენილი ყველი მიტო ჰქვია, რომ იტენება ქოთანში მაგრად. ყველით გატანილი ქოთნები მაცივარში სამი თვის განმავლობაში ჩერდება. ამის შემდეგ პატარა ქოთნებში ხარისხდება და სარეალიზაციოდ გადის. საწარმოს პარალელურად სამი წლის წინ მუზეუმიც გაიხსნა. მუზეუმში თიხის ჭურჭელი, ფარდაგები, სამუშაო ხელსაწყოები და სხვა ძველი ნივთები ინახება. საწარმოსთან არსებული ერთ მუზეუმი არის. ხო და ეს პატარა ისინი აკვანია თუ ფარდაგები ეს ყოველივე სათითაოდ მოაგროვეთ ყველა ამ სოფლიდან. ზოგი ამ სოფლიდან, ზოგი სხვა სოფლებიდანაც არის მოტანილი. როცა მობზანდებიან სტუმრები ვუშლით მაგიდას უფრას ძველებულ საჭმელებს თავაზობთ მაგალითად ადრინდელი დავიწყებულია ეხლა მაგრამ თავაზობთ ძველებულ საჭმელებს ზიანეთი სეზონურად მუშაობს ამიტომ ზამთრის განმავლობაში დაკეტილია სეზონურ პერიოდში კი საწარმოსაც და მასთან არსებულ მუზეუმსაც ბევრი მნახველი ხავს